Yo guys, მოგესალმებით, მე ვარ Crazy Math-ი, დღეს შევთავაზებ ძალიან მაგარ ვიდეოს, იმიტომ რომ დღეს გვექნება პატარა ვლოგი, სადაც ვაპირებ გადავიღო რაღაცები და აუცილებლად უყურეთ. ასევე ეს იმის მნიშვნელია, რომ მალე ავად 15K-ზე შეიძლება ეს ვიდეო როდესაც დაიდება იყოს ჩვენი არხი 100-ი უკვე 15K-ზე, რაც ძალიან მაგარია და ყველას დიდი მადლობა. დღეს მეგობრებო, რაღაცები მომივიდა ინფორმაცია, რომ იყო სემინარი, სადაც გვასწავლიან თუ როგორ აუძეთ ბევრ გამომწერს და როგორ ვიშოვთ ბევრი ფული YouTube-ში, წავიდეთ, ნახოთ და რა შეიძლება რაღაცები მოხდეს და გაჩვენებთ ყველაფერს ზატაკზე. და ივენტია გესიამონება, აუცილებლად დალაიკეთ ეს ვიდეო, შეიძლება რამდენიმე იყოს, ასე რომ გამოდოთ, რა თქმა უნდა. და რა ვიცი, ყველაზე დიდი მადლობა, როგორც მიგახართ, მილაიკეთ ვიდეოებს. რა ვიცი, შეხვდებით მალე, guys. Yo. Guys, ამოდით მეტროთა. ახლა ველოდებით ერთ გოგო YouTubers, რომელიც ალბათ იცით, ზოგმა არიცით, მაგრამ აუცილებლად გაიცნობთ, არის ძალიან მაგარი ადამიანი. რა თქმა უნდა და მეგობრებო, მან უნდა წაგვიყვანოს, მე აზზე არა ვარ, სადმე ვარ. და რავი, იმედია მივაგნებთ, ნახოთ, აუცილებლად ყველაფერს განახებ და რავი, იმედია кайვი ლოგი გამოვა და შეაფასეთ. ა კომენტარებში თუ მინათ გამოვიდეთ კიდე ახალი ვლოგები და რა ვიცი, ალბათ ქოვენიც გაის. Ну, მეგობრებო, მოვიდა ერთი ადამიანი, რომელიც არის როგორი YouTuber-ი, არ დაგავიწყდეთ და ეს არის Hey. Ну, ეს არის Nini Vieni, რა თქმა უნდა, თუ არ გაქვთ გამოწერილი, მისი არხი გამოიწერეთ, მისი არხის ლინკი წახწერაში იქნება და წავიდეთ ახლა. Ბაგრატიონზე. ხო, ბაგრატიონზე. იმედია მივაგნებთ. და რომ მივალთ იქიდან გავაგზავნოთ, guys. თუ მივალთ, ხო რა თქმა უნდა. ახლა წავედით. ახლა შევდივართ მეტროში და ალბათ მივაგზავნოთ რამეთ. ძალიან ჯოით. უთარე გამიღონ. და ეს შემი. წავიდა. ნუ guys, მოვედით სადღაც, არ ვიცი სად. რომ ამოდით მეტროდან. ხო, საბურთალოზე ვართ. ეხლა იმედია მივაგნებთ. ხო, დელის მეტროდან ამოვიდით, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, ზუსტად არ ვიცი სად იქნება, მაგრამ იმედია მივაგნებთ. ჯანო ბაგრატიონზე რო აიყვანეთ. ხო. სადღაც ბაგრატიონის ქუჩა. და ნახოთ, guys. აუ, რა კაი კანალი. თუ გამოშტაცი. მე ვასე მუსტანიცა. მაგარი. ხო, დღეს რატომღაც ძალიან მაგარი ამინდია. მას ვარ ქარია, მაგრამ მეიქაპს მიშლის, ჩვენს კი არა აუცილებლად მოქმედებს ასე. ხო, მაგრამ აიც კაი. ხო, ჩვენც კაი ამინდია, guys და გავიც წინა დღეებში ძალიან ციოდა და ხელი შეგვეწყო რაღაც. თან მეთქი უნდა გადავიღო ვლოგი. დიდი ხანი არ გადამიღია, 6-7 თვეა, სადღაც ბოლოს გადავიღია ნაკლის ვლოგი, სადღაც იყავი წასული, ძალიან უაზრო. და რავი, იმედია მოგეწონებით. ვლოგი გადავიღე ბაკურიაში, ვარ ტესტი. ახლა არ არსებობს YouTube-ში. ფოტოს რაუ. შეიძლება პრაივეტი შევიდე. იმარა. რეგის მაგალითია, რომ ფილმ ვარ ასე ტელეფონზე ვარ, საუნდოდა ის. ხო, guys, და რაუ, სვიუანტე ხადა ჩაგერტებით. მოკლედ, ვეცეთ. მაგრამ პაკერატების ხუჩა. ის კარგი ძაა. არავინ არა, იმენა რომ ეკითხოთ. არავინ არა. გასწავლე.
მომასვა. ვინა მომასვა? ვიცავ. იმენა რა ვიცი თმივასაც არ ვიცი ზუსტად ეხლა შევიდა საფოეში და კითხულობს და ამ ადამიანს ხუჩა არაცო სადალი აუ ჯობია ისე ანუ ტაქსის კითხობა ისე და ჯანო ბაგრატიონის ე არ სერჩავს არა აი აი კი 6 მე 6 ეხა ვნახულობ მეგობრებს სად არის? ვარ, რატო, რატო? აი, შეწერე. ერთი წუთი სავალზეო. ახლა? ჰა? ახლა სულ ხანუ? აა, ვიცი. ეს რა არის? აი, ყავსებიო, ხო. მოკლა, ფაქ მელაკ. მე ვნახულობ. ხო. აუ თან ისა რა ქვია რომ მოდიოდი ორი ძალიან მაგარი კოშკი გაიჩიტა. ხო რა. ეს საშენ გო. აა ხოჩე. აუ ერთი არავინ არ იცის გაისმართლა. ვაფშე საქართველოში ყვა. Fuck friend. Hey yo. ტაქსი ავაჩერეთ, ნახოთ რა შეგება. გონის, ვაფშე არავინ არ იცის მეგობრებო, სადაა მაგრატიონში ხა? არ იცის? მეორე ტაქსი გაი. სადაგა ხალხო შენობა? მაგრატიონის ქუჩა. აუ ნახე მათ მაგარი. აუ რა მაგარი. ეს ადამიანი ნახე. ჩემი კოლეგა. მაგრატიონის ქუჩა ხო არის? საერთოდ. მაგრატიონის ხო. ქუჩა. არც მე არ ვიცით მეგობრებო სამები ვარ ვაფშე მელა ეს ნახეთ ესე ვიდგეთ კაცო. ერთი წამი. აი. ბაჟიკ მასაც მისცა. მოგიყვანე კაცო. ბაგრატიონის ხო ეს არის. მადლობა. ნუ кайს მოვიდეთ სადღაც. ძლის მოვაგებით. გუშინ YouTube-ში შემოდეთ. ხო აი 4 ტაქსი გავაჩერეთ და მხოლოდ ერთ მაიცულას სად არის ეს ქუჩა. მოვიდეთ სადღაც. უნდა ავდეთ მეშვიდე სართულზე, მეორე აუდიტორიაში თუ სადღაც და მივართ და განახებ თუ რა იქნება. იო. მექსა ხალხი. მექსა თული და მეორე აუდიტორია. ოკეი, ხა. წავიდა. ანუ YouTube-ები და ჩვენი გვერდით მათ შორის წნობს რომ შევიდეს აუდიო ჯანგულზე და მაგალითად ვიდეოს ბექგრაუნდ მუსიკა მანდიჭიდოს. ან ჩვენ თვითონ შევხვდეთ, რომ მაქსიმალურად ჩავდეთ YouTube-ის პოლიტიკაში და არ გავხდეთ მონეტიზაციის ჩამოთვლის. პარტნიორი კომპანიები საქართველოში მაგალითად საპარტნიორო პროგრამა არის Google AdSense და Clickbait-იც არის. რომელიც თავაზობთ YouTube-ზე ვიდეოზე ვიდეოს ოფისას ბანერებს და თქვენი გვერდის მარჯვენა მხარეს არის ბანერი, სადაც მოხარგელი აუცილებლად გადავიდეს, რომ
თქვენ თანხა გამომიშოთ, მაგრამ შესაძლებელია მოხმარებელი გადავიდეს ამ თქვენ საიტზე, მაგრამ ხუთ წამზე მეტი იქ დრო არ გაატაროს და გამოვიდეს. ამას ეძახიან ბონუსები და თქვენი სპონსორი, რომელიც რეკლამას და ბანერებს თქვენს ვიდეოზე და დაინახავს, რომ მოხმარებელი კი გადადიან ჩემ ბანერზე, მაგრამ ხუთ წამზე მეტი არ შეძლებია ბონუსები მაგარი მაქვს და მე აღარ მივიღებს. თქვენ ამას თანხას კი მოგცემთ ეს მოხმარებელი, მაგრამ თქვენი YouTube-ზე აღარ გააკეთებს რეკლამას. თამაში უჩვენეო პირატულად გამოწმოს და ითამაშოს და ყოფილა შემთხვევა რომ YouTube-ს დაუბლოკია კონკრეტული game channel-ი მხოლოდ იმიტომ რომ ისინი არაოფიციალურ თამაშს იყენებდნენ და ვიდეოში ჩანდა თუ თამაში როგორ იყო დაკრეპილი და დიდი პერსონაჟია. თუ ამაზე ზუსტად ხედავთ. ის როგორ შეიძლება ჩვენი ვიდეოს საინტერესო გამოკეთებინა? Ну, გამოვედით, მეგობრებო. ხტოვანებულები ვართ პირდაპირ. არაფერი იყო ჩვენთვის საინტერესო. გამოადგებოდათ ვაფშე ისეთ ადამიანებს, ვინც საერთოდ არ ყოლა YouTube-ში. მაგრამ რავი, მაინც წავედით, როგორც ხედავთ, ძალიან ვიწოლეთ, ვერ მოვაგენით, მაგრამ სადავართ, მეძი ახლა მაინც გავაგნებთ, აი, არ ვიცი თუ რა სადავართ და რავი. ყაზბეგზე, არა, ყაზბეგზე ეხლა ვარ, ზუსტად ვეცი. ბაგრატიონზე. ხო, რაღაც ბაგრატიონის ქუჩაზე ვარ. თბილა. ხო, ანუ საერთოდ ლექცია იყო, არაფერს მომცემი, ანუ თავიდან ხო საუბრობდნენ YouTube-ზე, მაგრამ შემდეგ ვიღაც გოგო მოვიდა, ის გოგო საუბრობდა რაღაც ტექნოლოგიებზე, იმაზე თუ როგორ ვითარდებოდა ბოლო საუკუნის განმავლობაში სკოლა ამერიკაში და როგორ არის საქართველოში. თურმე 2005 წელს იქნება რობოტების ეპოქა. რობოტების ეპოქა. ანუ ვიქნებით მაცხოვრები და რობოტები მოგცემს არსებო ფულს. მოკლედ რაღაცა, ანუ პარადოქსულ რაღაცებს საუბრობდა ეს გოგო. რაც მართლა აღარ იყო საინტერესო და გადავწყვიტე წამოსულიყო. თავშოფერაზე. ხო, და რა ვიცი. და რაღაც ნაგავში მომწენეს, როგორც აღვნიშნე. ძალიან მაგარია. აი ნაგავსაყრელი აქვს. ჩაგდო. ხო, რა ვიცი, დღესაც ის იყო, მეგობრებო. პატარავლოგი კი გამოვიდა, მაგრამ არ აღშავს. იმედია, რომ ჩვენ გვეგონა რომ უფრო საინტერესო იქნება ეს ლექცია და პატარა მონაკვეთს გაჩვენებთ. ის ერთი ბიჭი იყო, რომელიც რაღაც ცოტა საინტერესო რაღაცებს ამბობდა, მაგას გაჩვენებთ. ნუ ისეთი ძალიან რაღაც გასაკუთრებული არაფერი არ უთქვამს. და რავი, ეს იყო და ეს guys. და რავი, დაემშვიდა. Bye. Love you. Ალბათ.